გადაცემის სპონსორია მიტარბი. მიტარბის საერთოვანი მინერალების დახმარებით შეგვიძლია შევცვალოთ ერთფეროვნება და გავხალისდეთ. მიტარბი, შეინარჩუნე ხალისი. დღე ჯერჯერობით კარგად დაიწყო და გრძელდება. უკვე ორი გადასული კონკურსანტი ყავს. სცენაზე კი საბავშვო ბაღის აღმზრდელი გამოდის. მე როგორც ვიცი, ეს კალბატონი არის ბაღის მასწავლებელი. მებაღეა. მებაღეა, ბაღის მასწავლებელი. ვნახოთ ერთი რა შეგვისულა, ბაღის მასწავლებელი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გაგვაცანეთ თქვენი თავი? ოზურგეთიდან ეკა ხმელიძე. უი, ეს რა მითხარით? გურული ხარ? დიახ. აბა მგვითხარით რა გიმღერებ? ალაპუგაჩოვას მილიონ ალიხროს. ეს რა მიკმინეთ? რა მიქენით? იაუა ვიაუა აბა რა რიგი ზუგუდა ეს უნდა დაწოლოს დავიწყოთ ჟილ ხუდოშნიკ один რა კარგად დაიწყეთ, კაცო. გურული ვარო. ოზურ და მე რა გაანგზელეთ, პაპუგაჩოვა სადიპოვეთ, კარგო. სადღა გახსენდათ? არა, ეს. მე გეტყვით პირდაპირ, ჩემ მაგიროთ დააწერენ ნანო. მე როგორც გურულს გაგლეჟაზე მაგ გული, მე არ შემიძლია ამის დამეჭირა, მაგრამ საუბედუროდ დამიჭირეს კოლეგებმა. მაგრამ მე ვფიქრობ, თქვენ რაც გინდოდათ, ეს უკვე გააკეთეთ. ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ამდენი ხალხის თვალწინ იმღერეთ. ეს არ არის ფინალისტის სიმღერა და შესაძლებლობები უკაცრავად. დიახ. ეკა, თავარი რაც მე თქვენში მომეწონა არის ის, რომ აი მოხვედით, ჩამოხვედით ოზურგეთიდან და თქვენი გაისწორეთ. კარგია რა, ესე მოიგეთ. მადლობა. გურულმა კონკურსანტმა ჟიურის გურულ წევს გული დაწყო. რა სერდიანად გავიდა გურული გოგონა.